ზოგადად პროექტი იმისა, რომ დეცენტრალიზაცია უნდა მოხდარი, ყოველ სკონდა ნაციონალურ მოძრაობას თავის დროზე, თუმცა ის ვეღარ მან ვერ გააგრძელა ხელისუფლებაში ყოფნა, აქედან გამომდინარე არ მოხდა დეცენტრალიზაცია და ნაციონალურ მოძრაობის დროს იყო ის გარემოება, რაც დღესა გვაქვს. ერთადერთი სწორი ნაბიჯი იქიდან გადმოღებული ალბათ გააკეთა ქართულმა მოცნებამ ის, რომ მოხდა მაშინ დეცენტრალიზაცია და გაიყვა თვითმართველი ქალაქები შეიქმნა, ასე უნდა გაგრძელებულიყო და ასე უნდა ყოფილიყო, თუმცა ადამიანების ჩართულობა უნდა ყოფილიყო, უნდა განვითარებულიყო თავის კუთხით ქალაქი და თქმა უნდა თავის კუთხით სოფელი, თუმცა ამ ხელისუფლებას არ აქვს სხვა არაფერი, ერთად დღეს სლოგანი აქვს ძველი თვითმართველობა პარტიას, რომელმაც გააუქმა თვითმართველობა და საერთოდ გააქროს ყველაფერი. მე და მიმართულია საერთოდ ავტოკრატიისკენ, ამიტომ მე გეუბნებით, რომ არასწორი სვლა და არასწორი ნაბიჯი იყო, იმ კუთხით უნდა განვითარებულიყო და წასულიყო, და თუ არ ქონდა ამის საშუალება და თანხები, თავიდანვე არ უნდა გაყოფილიყო დიახ. ამ წინაგამოსვლა თქვა, რომ ჩვენი პარტია ეწინააღმდეგებოდა, ჩვენი პარტია არ ეწინააღმდეგებოდა ამას. ამბობდა, რომ შესაბამისად ბიუჯეტი იზრდებოდა, ქვეყნის ვითარდებოდა, ქვეყანა ეკონომიკა და მას თავის დრო ჰქონდა და უნდა გაყოფილიყო მაშინ და გაგრძელებულიყო ასე. აქ მოხდა ერთი რამ, იმიტომ რომ გაიყო თავიდან, რომ ასე ვთქვა, თანხები, მომხრეები იყიდეს და ვთქვა, დაასაქმეს მერიაში და არ ქონდა სხვა სურვილის კი არ ქონდა, რომ თვითმართველობა ყოფილიყო. დღეს ეს შეხედეს ამ არჩევნებზე, რომ ფაქტი უნდა თაგებინ და უკეთესად არჩევნების ჩატარებით, მართვის უკეთესად არჩევნების ჩატარებით შეიძლება სხვა არაფერი არ არის. არ უნდა გაყოფილიყო, მაგრამ დროულად უნდა გაყოფილიყო, როცა მოძლიერებდა ქვეყანა. მაგრამ როცა გაიყო და წავიდა უკვე ეს წინსვლა და ეს ნაბიჯები, რა თქმა უნდა ეს დანაშაულიყო გაერთიანება. მაგრამ დღევანდელ სიტუაციაშიც ჩვენ გვარდა, მე ჩვენი პროგრამა გაცნობილია, ხალხს ურიგებთ კიდეც ბუკლეტებს, ჩვენ გვაქვს ის ხედვა, რამდენად შესაძლებელია, რომ ადამიანები ჩაერთოს რეალურად ქალაქის და სოფლის მართვაში. აი ეს იგივე განვითარდება. ერთი ვარ დაგეთან ხმებით, რომ 2014 წელს გაიყო იმის გამო, რომ მომხრეები დაესაქმებინათ, ეს იყო თვითმართველობის რეფორმა, რომელზეც სერიოზული მუშაობა მიმდინარეობდა, და ეს რეფორმა ძალიან კარგად მიდიოდა 2014 წელს, მას სრულიად სხვა აქცენტები ჰქონდა, რომ არა ესეთი მოულოდნელი სიტუაციის შემოგვრუნება. ბატონო ჯუმბერ, თქვენთან იგივე კითხვა, თქვენ ახსენეთ, რომ გაქვთ ძალიან კარგად იცნობთ ამ თვითმართველობის. მე გეტყვი თქვენ, შეიძლება გაიგურდეთ ძალიან, მაგრამ თვითმართველობა შევარდნაძის დროს უფრო იყო განვითარებული, ვიდრე ახლა. რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ ყველა სოფელს ჰქონდა თვითმართველობა. სოფელს ჰყავდა თავისი საბჭო და საბჭოს თავმჯდომარე, რომელიც ეს საბჭო მართავდა სოფელს. მოვიდა ნაციონალური მოძრაობა, გააუქმა სოფლის თვითმართველობები. მოვიდნენ, რა ქვია, ქართული ოცნება, ვითომ დაიწყეს, ახლა ისე გააუქმეს. მე მიყვირს ძალიან თქვენთან ერთად, მაგალითად, ჩვენზე წინ ეთერში მოქმედი გამგებელი და იძახის, რომ ჩვენ ბიუჯეტს არაფერი არ დააკლდებაო, რაც ქონდაო ქალაქსო და რაც ქონდა თემსო, ჯამური ბიუჯეტი იქნებაო, გაისათო და მაშინ ვერ გამიგია. გამოდიან ამათი პარტიის ლიდერები და იძახიან, რომ ჩვენ აღა ამით ხარჯები უნდა შევამციროთ, საჭირო არ არის ერთიც და მეორეც, ეს იძახის, რომ ეგ ბიუჯეტი უნდა ქონდესო. ვერ გამიგია რა ხდება. ჯერათ, რომ ხარჯებს ამცირებენ, თვითონ იძახის, რომ არ ვამცირებთ. მაშინ რატო აკეთებენ? იმიტომ რომ გეშინია თვითმართველი ქალაქები? ალბათ ეგრეა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ გაერთიანების მთავარი არგუმენტი და მიზეზი იყო ის, რომ თვითონ არჩევნების მოგების შეშინდათ, მითუმეტეს ეს გასული საპარლამენტო არჩევნები სამცხე-ჯავახეთში მართულმა გუნდმა პირველი ტური ბევრგან წააგო და ეს მწარე გამოცდილება მიიღეს. ისიც რა გითხრათ, მე ნამუშევარი მაქვს და ნამუშევარია პრეფექტურები იყო თავიდან, თავისუფალი საქართველო და პრეფექტურები იყო, მერე განგებოდ გადაკეთდა. მე ვიმუშავია ხალხის გამგეობაში ეკონომიკის განყოფილების უფროსად მოადგილეს, როცა ერთად იყო ქალაქიც და რაიონიც და სულ ვიყავით 56 კაცი. იცით რომელ დროს? აი კურს რო თვითონ კადრების გაზრდილ რაოდენობაზე თვითონ კურს რო ვარიგებდით ხალხზე და მაშინ გამოცლიდით ხომ ჩვენ თვითონ ტომრებს, რომ დილით ერთი ფურნე იყო და ხალხს პური ეჯამა, მაშინ გავიტანეთ და 56 კაცი ყოფნიდით ქალაქსაც და რაიონსაც, გამიგეთ და ქონდა რაღაც სასაცილო კუპონები ხელფასი, მაგრამ გიყავდა ჩვენი ახალციხე და ვაკეთებდით. ეხლა მე მგონი ქალაქსაც და თემსაც, მე მგონი შტატში ალბათ 300 მეტი ადამიანი ყავთ, ნუ გუბერნიას აღარ ვიძახებ, ხოდა 300 ადამიანი ყავთ და შემცირებინათ სტატები და შემცირდებოდა ფარჯები და მორჩებოდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ თემი და ქალაქი უნდა გაერთიანდეს თუ არ უნდა გაერთიანდეს? არ უნდა დაეშალათ, ცალ-ცალკე უნდა ყოფილიყო. დიახ. თუ შემცირება უნდა და ხარჯები შემცირებინათ შტატები და ესეთი გამბერელი ნულა იქნებოდა. რა თქმა უნდა, სწორად იძახიან, რომ ამ შემთხვევაში ნაციონალები რომ ბიუროკრატიული ხარჯები არის გაზრდილი
რაღაც სასწაულად. სასწაულად. მოდიან და გეუბნებიან. მე ჩადასტურებს რომ თუნდაც აიპების არაკომერციული პირების ხარჯზე შექმნის ხარჯზე გაიზარდა ამ თვითმმართველობებში ძალიან ადმინისტრაციული ხარჯი. კი ბატონო, დიდი მადლობა ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს რომ ძალიან ვრცლად ვისაუბროთ თემებზე ბატონო ჯიმშე თქვენ მინდა იგივე კითხვაზე თქვენგან მოვისმინა პასუხი თქვენ როგორ ფიქრობთ რეალურად ხომ არ წავედით უკან ხელისუფლების დეცენტრალიზაციის გზაზე თემის და ქალაქის გაერთიანებით უნდა გაერთიანებულიყო თუ არ უნდა გაერთიანებულიყო რა მოაკლდება ამით ქალაქს და რა მოაკლდება სოფლებს ჩემი აზრით არ უნდა გაერთიანებულიყო. არ უნდა გაერთიანებულიყო. ვინაიდან ქალაქს თავისი ბიუჯეტი ჰქონდა, რაიონს თავისი ბიუჯეტი ჰქონდა და ყავდა თავისი მმართველი ორგანოები. ეხლა აქ თავი და ბოლო ელემენტარულად ის არის, რომ ეს შვიდი მმართველი ქალაქი, თვითმმართველი ქალაქი, რომელიც გაერთიანდა, შარშან ყველა შვიდივეში პირს მინდა წააგეს. აქინა გამომდინარე ახლა კარგია კრესლოში ჯდომა და ხელისუფლებაში ყოფნა. იფიქრეს, იფიქრეს, მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრეს, ძალიან გაუჭირდებოდათ მაგალითად ან 14 რაიონში და ქალაქში თავისი მერობის კანდიდატის ბოდიში და გათრევა, აი აქედან გამომდინარე, ვის შეეკითხნე ჯერ ერთი ოდესაც ყოფდნენ ქალაქსა და რაიონს. ჩვენ მოსახლეობას, ჩვენს მოსახლეობას აზრი კითხეს არ. ოდესაც გადაწყვიტეს რომ გაყოფის დროს, როდესაც გადაწყვიტეს რომ გაერთიანებინა, მოსახლეობას აზრი შეეკითხენ? არა. თუნდაც ახლა კონსტიტუცია რომ მიიღეს, მოსახლეობას რამეს ეკითხებია? ანუ ესენი მოსულები არიან, ეს მთავრობა მოსულია. მე კიდევ რომ ეს ქართული ოცნება აღარ არის. 2012 წელში დამთავრდა. ეს არის მედროვეების ოცნება. ესენი მოსულები არიან, ფულის საკეთებლად.